დაიწყო ახლა მან ტირილი და მოაღო პირიე. არა დააცუჩი ფეხბურთი იწება. შენ კიდე რა ქენი ამდე ხანს რა ვერ გახსენი. მე მოვჩი ბატონო. ხუთი უნდა გადავაგდო და ხარ გინდა კიდე რამეს გავაყოლე. ხო. შენ აგაშენებს ღმერთი. აგერდა. ოხ, იბათო. აი ნერვები აღარ მაგარ. ბაინე, ბაინე. ირაკლი, ირაკლი. ნო, გამიჩიტხელი და. ზუბა, სოფაიყანე, სოფაიყანე რო. მოკლავი და. და ნახევარი მომდეს სახლამდე მისვლას. აღაიანი ჰიგოეთი მისვლობ არა. გემა გაშენო ერთმა. ცოლი კარგია, მაგრამ ფერბურს არაფერი არ ჯობია. აბა.